ახალგაზრდა უცხოელი პროფესიონალებისთვის ნიუ-იორკში ცხოვრების დაწყება იოლი არ არის, მათ საერთო ინტერესების მქონე ადამიანების წრე ეხმარება. საერთაშორისო სახლის გარეშე ნიუ-იორკში ძალიან ბევრი ადამიანი უიმედო მარტოობისთვის იქნებოდა განწირული. აჯიბულა ამზადი ნიგერიელი სტუდენტია, რომელიც კოლუმბიის უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის მაგისტრის ხარისხზე მუშაობს. ამბობს, რომ საერთო საცხოვრებლის ტიპის, ეგრეთ წოდებული საერთაშორისო სახლი, ადაპტირებაში ძალიან დაეხმარა. ნიუ-იორკში ბევრი მარტოსულია. უამრავი ხალხი დადის ძალიან მრავალფეროვანი კულტურული, ეთნიკური თუ სოციალური წრიდან, მაგრამ ერთმანეთში სიახლოვეს იშვიათად შეამჩნევა. აჯიბულა არა ზედაპირულ ურთიერთობებს, არამედ ნამდვილ მეგობრობას და თანადგომას გულისხმობს. სტუდენტების საძინებლები ძალიან პატარაა, ისინი უფრო საერთო დერეფნებში ან დასასვენებელ ოთახებში იყრიან თავს, სადაც ერთმანეთთან ურთიერთობის და დამეგობრობის მეტი შანსი აქვთ. ასეთია თუნდაც ჩვენი სასადილოს დიზაინი, სადაც ყოველჯერზე შეიძლება ახალი ადამიანი გაიცნო. კურიკულუმთან მიდგომაც განსხვავებულია. სხვადასხვა დიპლომზე მომუშავე სტუდენტები ერთმანეთს საერთო დისციპლინის კლასებში მთელი წლის მანძილზე ხვდებიან, პროფესიულადაც იზრდებიან და ერთმანეთის გამოცდილებითაც მდიდრდებიან. პოლიტიკურ დისკუსიებში იმდენი სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობს, რომ როცა საქმე სისტემურ პრობლემებს ეხება, სერიოზული აღმოჩენების წინაშე დგები. ამას ვერაფრით წარმოვიდგენდი. თანაკურსელებთან დებატების წყალობით შინ დიდი ინფორმაციით და საინტერესო გამოცდილებით დაუბრუნდები. ეს ყველაფერი საკუთარი თავის უკეთ შეცნობაშიც მეხმარება. განსხვავებულ ადამიანებთან შეხების გამოცდილებამ თურქმენეთიდან ჩამოსულ ახმირად ტულიევს ფილმის გადაღება გადააწყვეტინა. I come from a country where we don't have different races. ისეთი ქვეყნიდან რომ სადაც სხვა რასებთან და კულტურებთან შეხება არასოდეს მიწევდა. ამერიკაში ჩამოსვლამდე შავკანიანი ადამიანი თვალით არ მინახა. არც ჩინელ თუ რუს სტუდენტებს ვიცნობდი. ეს ძალიან მომწონს და ჩემთვის ერთგვარი შთაგონების წყაროც გახდა. საერთაშორისო სახლში 700-ზე მეტი სტუდენტი ცხოვრობს. უმეტესობას ერთი რამ აერთიანებს. საკუთარი ძველი გამოცდილების ამერიკაში გაცნობილი ადამიანებისთვის გაზიარების მოთხოვნილება და შეძენილი ცოდნის და გამოცდილების შინ სამშობლოში მყოფებისთვის გაცნობის სურვილი.